چون اصلا دیورو بیساتی جون جانم بلانده که بطانه اگر حتی او بیستفادی چون دیورو بیساتی نیره اگر هم دیت از سبده او رو باش های گتی ساسا پراوزه رو بیویدی های گتی ساسا پراوزه ساده شکسپیریا دمار خوری من ایکنه تاموس رو علمی دادن این بیتون رو با ایسا عصدی دینی بندیری میاره سانه سرکو پیلی بار حتی اون دو کو پیلی قوی شو تروستا ولیس پاترونی تو که دیلیا چاو چاو ازیس پاترونی حشاس پاترونی می پاترونی مخرمه چو آره رو هم سامی سنه خدا میره حتی اون دو کو پیلی قوی اصلا های اخزه بولی تو که شکسپیریس سپلاوزه اینجور شکسپیری ها იმიტომ რომ ის იყო ზეკაცი ის იყო რაღაც ამაღლებული მე არ ვიცი მოდით ახლა ასე ვთქვათ ხო ინგლისი ხო არის შექსპირი საბერძნეთი ხო არის ჰომეროსი კი ბატონო დანტე ხო არის კი ბატონო იტალია კი ბატონო სერვანტესი ხო არის ესპანეთი შეიძლება გავაგზავნო რუსთაველი ხო არის საქართველოს კი ბატონო ეს სიმბოლოები ხო არის კი ბატონო ამ სიმბოლოებს შორის დიდ კავშირს ხო ნახულობ ჩვენ საქმე ის არის რომ იგივე თქვათ რუსთველი რუსთველის ჰუმანიზმი რუსთველის იდეები რუსთველის სიბძნე რომელიც უსწრებდა წინ ევროპულ ენას რენესანს ხო ახლა აღარ შევალ შორს ახლა კარგად მოგეხსენებათ ეს სალამუცუ მე რადგან ვიცი ვაჟებ შევლა სიცი თქვათ რატო უნდა და ევროპა ან თქვათ ილია ჭავჭავაძეს იმიტომ რომ მან იცოდა რას ფიქრობდა ევროპა ევროპის აზრის გამომხატველი იყო შექსპირი ხო პროგრესული იყო ესა ხო და იყო ზეკაცური ადამიანური მეც მიახლოებული თქვათ აიღე თუ კიდე მისი ტრაგედიები აიღე თქვათ მისი ესეთი უდიდესი ტრაგედია ოტელო ხო ბატონო იო იაგო მუთხარო სიზმარი დამესიზმრაო სიზმარი დამესიზმრაო რომ ისა დეზემონა იყო ისა კასიოსთან ხო და ამაზე გაგიდა შენ რას მეუბნები ესო და იცოდა არამე თქვენ სიყვარულის შესახებ კასიომ რო შოლის შექვა საპირებდი ბატონო ჩემო იაგვეული მე იაბაში აცხედა თუნცა გაგიდა ეს ხო და არა ბატონო მე ერთი ეჭი გულს გამიარა და მინდოდა რომ შემემოწმლა სხვა არაფერიო გაიგე რამერმა ეჭმა უთხრა ხო და ისა და მერე მოუღვა სიზმარი ხო და ბნელის ჯურღმულის ხესბნელიდან ამოდი შაო შურის ძება აშივდი მწერდო ასპიტის გესნით ყოფილხარ შენ დაბოტერიგი ხო და ეს ესე იგი არა ბატონო ეს სიზმარი იყო იაგვეუბნება სიზმარი თვითონ სიზმარის ეცახბადებს საკისტას ეცუსთვისაც კი ეს ცნობილი თემა ქალწულმა ქალმა მარტო მთვარეს რომ განუშალოს თავის გულმკერდი უბიწოებას მითას შემღალავს ჩვენ ასეთ ევროპაში მივდიოდით ჩვენ ასეთი ევროპა გვინდა ჩვენ ასეთ ევროპისათვის ვიბრძოლებ ბოლომდე. კი ბატონო.